მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა ვისაუბრო ქათმებზე და რამოდენიმე თემას მინდა შევეხო, რომელიც მაგალითად საზოგადოებას შეიძლება წაკითხული აქვს, გაგებული აქვს, მაგრამ ჩემი ცოდრიდან, გამოცდილებიდან, ჩემი საქმიდან გამომდინარე მე შემიძლია ჩემი პატარა რჩევები მოგცეთ ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში, როგორ ვქნათ, იცი? შეგვიძლია წავიდეთ და პირველ რიგში რაც მინდა, რასაც მინდა მივაქციოთ ყურადღება. როდესაც ადამიანებს საქათმე გვაქვს, ხო? აი საქათმე გვაქვს და ჩვეულებრივ შიგნით ბეტონია ან რამეა, ისეთი, აი ესე ვთქვათ, ქათმის ფეკალური მასა იმდენია, ხვდებით, შიგნით, ახლა აი მაგალითად იქ ვნახოთ, აი შიგნით იმდენი ფეკალური მასა არის, ხვდებით, აი შიგნით, რომ მისი გამოხვეტვა საჭიროა. თუ იმას არ გამოხვეტავ, საქათმეში ძალიან გაივსება რა. აი ხო, ხვდებით, ვისაც შეხება გაქვთ ქათმებთან და როდესაც საქათმეში არიან, ზოგადად ამათ უყვართ ქანდარაზე დგომა რა, აი როგორი თემა, იცი? ესენი ბუნებრივად, ფსიქოლოგიურად ამათ აქვთ, რომ ისინი არიან ფრინველები. ნუ მათ იციან და რაღაც, აი თუ იმ მათი საშუალებაა, რომ რაღაცა პატარა, ცოტა 1-10 სანტიმეტრით მაღალია რაღაც ზემოთ, რომ ავიდეს, დიდი სიამოვნებით ადის და ზემოთ იძინებს. მაგალითად ვამბობ, სოფელში იყო ხოლმე ესეთი რაღაცა, რომ როგორ არის, იცი, ხშირად ყოფილა, შეიძლება თქვენთანაც არის, რომ ზაფხულის პერიოდში ქათმები იძინებდნენ ხოლმე თხილის ბუჩქები, იყო ჯონჯოლი არის მაგალითად, და აი მე ბევრჯერ მინახია და ჩემს ბავშვობაში, ჩემი წინაპრებიდან, ბავშვები როცა ვიყავით, ბებია ბაბუიდან და არა მარტო ჩემიდან, თქვენც ბევრი გექნებათ, ნახი რა, აი ძალიან ბევრი შემთხვევა თხილზე დაუძინია, ჯონჯოლზე, ან რაღაცა დაბალი, ცოტა ტოტიანი, სადაც ადის და იძინებს. მაგრამ როდესაც საქათმე გვაქვს, საქათმეში მე მქონდა, ეხლა მაგალითად ამ ადგილზე მქონდა საქათმე, შემდეგ იქით ერთი ცალი გალია დაუთმი ამათ, დაახლოებით არის მეტრა 60 რაღაც ეგრე სიგანეში, 60-70 და 2-20 არის სიგძეში. ერთი პატარა გალია გავაკეთე ბაქტერია, დაახლოებით არის ბაქტერია გაკეთებული 25-30 სანტიმეტრი, მეტი არ არის. ძირს ბეტონი მაქვს, ბეტონზე მაქვს და მაინტერესებდა ცადე, რომ რა შედეგს მომცემდა და დაახლოებით იქ მაქვს უკვე ერთი წელი სულ ცოტა, ანუ წელიწადი მინიმუმს ვამბობ, რომ 1-30 სანტიმეტრი არის ბეტონზე. ხოლო ზამთარში, როცა წვიმა და რაღაცა და ზამთარი იყო, 1-2 ქანდარა გაუკეთე, რომ ზოგიერთ არ მოსწონდა და ქანდარაზე იყო. ახლა რატო ვამბობ ამ ყველაფერს? როდესაც აიქ მქონდა საქათმე ზოგადად, მას იმდენი ფეკალური მასა იყო ხოლმე შიგნით, რომ მე მჭირდებოდა დრო და დრო გამოსუფთავება ჭირდებოდა, რომ ანუ აი საკმაოდ ბევრია, ხვდებით, ახლა ვინც ამ საქმეში ხართ, მიხვდებით, საკმაოდ ბევრია და საკმაოდ ბევრი ფეკალური მასა აქვს. მაგრამ ახლა რაც შეეხება, მე თქვენ განახებთ, აი ერთი წელზე მეტია უკვე, რაც იქ მაქვს გაკეთებული და აი წავიდეთ. მე კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცებს შევეხებით. აქედან მაქვს შესასვლელი. აი ახლა ერთი კარები. აი კარები, შესასვლელი არის აქ. ახლა აი ეგ არის, ალბათ ერთი თვეზე მეტი არ დამიბარია და როგორი თემა, იცი? აი ცოტა იქნება ნატურა გადმოვიტანოთ, რომ პატარა რაღაცა მაინც სინათლე მოგვივიდეს. ხვდებით? აი აი ახლა შეხედეთ თქვენ, ერთ თვეზე მეტი არ დამიბარია, თვეში ერთხელ გადაუბარავ ხოლმე, თუ სადმე ფეკალურ მასას ხედავთ. აი ახლა შემოვედი, არ დამიბარია, თორე დაბარის შედეგად, აი ხო ხვდები? აი
აი ნახერხი, აი ნახერხი, აი ნახერხი. იქ რაღაცები დევ ტოტი სა. აი, აჰა, აჰა. არსად არაფერი, აქ ახლა პატარა საბუდარი მაქვს და იქ კვერცხი არის დადებული და მერე კიდე მიუმატებენ. რაჯები ახლა ეპადა ქათამირო ხავს იქ. ნამაზი კვერცხი რაღაცა. იშ რა кай ამ შენი ქათმის კვერცხს. არაფერი არ ჯობია. და რა მაინტერესებს? აი როგორ არის, იცი? აი საერთოდ არ არის, აი არანაირი არანაირს თუ სადმე მაჩვენებთ მე თქვენ, აი თუ სადმე რამეს მაჩვენებთ ფეკალურ მასას კი ბატონო. თვეში ერთხელ ორჯელ გადაუბარავ ხოლმე, დაახლოებით ერთი 30 სანტიმეტრზე მაქვს და ბეტონზე, მაგრამ ძალიან მაგარი იქნება სამომავლოდ. ჯერ იყოს სანამ იმუშავებს ეს ბაქტერია, ბაქტერია მაქვს გაკეთებული. ამ შემთხვევაში როგორ არის, იცი? ეს ბაქტერია ამათ ყოფნის 15 კვადრატზე ყოფნის ის ბაქტერია, რასაც მე ვხმარობ ქათმისთვის. აი რომელი ქათამიც გარეთ გადის, ჩუჩნაობს და შემოდის 15 კვადრატზე ჯიგრულად ყოფნის. აქ ახლა ბევრი არ მაქვს მიცემული და მე რასაც დავაკვირდი, აღარ აი საქათმეში აღარც არაფერი მინდა, აი აი ისინი გადახრეტილებია რომ იქ აქ ხიდებს უდებ, რომ სიტყვაზე აქედან იქით ხიდს დაუდებ 1-2 წელს და დადგეს. ახლა ეს იმის ინარჩენი ყოფილა ეთყობა, რომ ცოტა ზამთარში მაინც ის მქონდა ამას წავიღებ, რომ ანა იმას გამოვიყენებ, რა ქვია, მოსანთებად გამოვიყენებ არამეს. ანუ აი შეხედე ამ შემთხვევაში მინიმალურია უკვე ქათამთან სკინტლი, ფეკალური მასა თან ამავდროულად ჩემი ქათმები რაც ნახერხს ვიყენებ და ცოტა ერთი 2-3 მეშოკი გარეთ დაუყენე, გასაძრომ გაშემოსაძრომი მაქვს არანაირად. აი როგორ არის, იცი? აღარ იქექებიან, იმიტომ რომ ძალიან კარგია ის ნახერხი, მტვერი, რაღაცა ხან ნაცარს ყრი, ხან რაღაცას ყვითელ სილას ყრი, ხოლმე ძალიან კარგია, რომ იბანაონ. მათი ბანაობა ეს არის, რომ მოიშორონ. აი რაც მე აღარ დამინახე, აი ხომ უყურებთ, აი ფეკალური მასა საერთოდ არ არის ქათამის და აი არადა ერთი ღამე რომ გააჩერო, ხვდებით? ერთი ღამე რომ გააჩერო, აი ერთი ღამე რომ გააჩერო ქათამი აუცილებლად თან იმდენი მყავს, რომ რას ამობ, ახლა გაავსებდნენ სულ ყველაფერს. ესენი აი ახლა უკვე ზაფხულია და როცა ზამთარია და სიცივია, ში ზოგი შიგნით წვება, ზოგს არ უნდა დაწველა და ხან იაშიქზე წამოწვებოდა ხან ზემოთ. ამიტომ ზოგიერთს ქანდარებს უკეთებ ხოლმე. ან არის ხან არის რომ ერთი ცალი პადონის შიტი რო არ იმ პადონს დავდებ და ზოგი იმ პადონზე დაწვება. ანუ ეს არის ძალიან კარგი. მე მაგალითად აი ხო გეუბნები მომეწონა, აი აი ხედავთ თქვენ, ერთი პატარა ადგილი ამ ქათმებს დაუთმე და თუ ვინმეს აი ფეკალური მასის ხვეტა გეზარება, დამიჯერეთ მიწაზე თუ იქნება, ძალიან კარგი იქნებოდა ბაქტერიის გაკეთება ამათთვის და ამავდროულად აღარ დაჭირდება. ახლა ეს არის ერთ წელზე მეტია თითქმის რაც მაქვს გაკეთებული ამათთვის, იმიტომ რომ ის წინამხარე მოუშალე, აქეთაც მქონდა და იქით ზოგი, მაგრამ მე სულ მოუშალე იქით, რომ აზრი არ ქონდა. წავედით ახლა. აჰა, აი ხედავთ თქვენ ფაქტის სახეზე. წავიდეთ ახლა იქიდან და კიდევ რამოდენიმე საინტერესო თემას მინდა შევეხო, რაც საზოგადოებამ ანუ აი დავივიწყეთ მაგალითად, მამბობ, აი ახლა ავიღოთ კიდევ ესეთი რაღაცა. დღეს მომრავლებული არის ძალიან ბევრი დაავადება. და როგორ არის, იცი? ადამიანები ეგრევე, როდესაც პრობლემა არის დაავადებს, აი ახლა შეხედე, აიქაც აი ნახერხი უყრიათ, აი იქაც უყურე ნახერხი, რომ დაგე იქ ექიალონ დაწვენ იმას ქნან და აი როდესაც დაავადება არის, ხომ ადამიანები ეგრევე გავრბიორთ ქიმიურ წამალზე
და ქიმიურ წამალთან გვინდა რაღაცა ჭიდაობა და დავლიოთ ეგრევე აბი და აღარ ვაქცევთ ყურადღებას იმას, რა უკუჩვენება გააჩნია და რა პრობლემები გააჩნია. მაგალითად ვამბობ, თუ ამ თემაზე ზოგადად თუ გინდათ კიდევ უფრო დეტალურად შევეხოთ, დაავადების კუთხით ქათამი რამდენ რამეში დაგეხმარებათ, კიდევ შემიძლია აგეხსნათ. უბრალოდ დღეს ცოტა გაკვირითაც მექნება, ნუ აი მაგალითისთვის ვამბობ. აი როგორი თემა არის, იცი, როდესაც ადამიანს აქვს ფარისებლი ჯირკვლის პრობლემა, ძალიან ბევრს აქვს უკვე ეს პრობლემა და ამისთვის სხვადასხვა რაღაცა სულელურ წამლებს ასმევენ. ხო ხვდებით, ამავდროულად ზოგი ეუბნებიან, რომ აი იცი რა, იოდის ნაკლებობა და ეს არის სისულელე. რა თქმა უნდა, იოდის ნაკლებობაც არის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იოდთან ერთად, რაც ფარისებლ ჯირყვალს და მარტო ფარისებლ ჯირყვალს არა, მაგალითად ავიღოთ კუჩქვეშა ჯირყვალმა რომ გამოსცეს წვენი და მოხდეს მისი სწორი გადამუშავება და რაღაც ნაწილი საკვები, ზოგადად ნაწილი საკვებს კუჭი ამუშავებს ადამიანის ორგანიზმით, მაგრამ უფრო დიდ ნაწილს ამუშავებს სწორი ნაწლავი. ხვდებით? და ამ შემთხვევაში ჩვენ ორგანიზმს, როდესაც აკლია სელენიუმი და მათ შორის სელენიუმი ამავდროულად არის კანის, აი როდესაც კანის პრობლემები აქვს ადამიანს, როდესაც თმის პრობლემები აქვს ადამიანს, როდესაც ფრჩხილები უტყდება, ფრჩხილების პრობლემები, ხო ხვდებით? აი რა, ადვილად უზიანდება ფრჩხილი, ადვილად უზიანდება კანი, მაგალითად თმა აქ მსხვრევადი და რაღაც, ხო ხვდები, რაღაცა აი ცოტა დიდი რო უხდება თმა და მე რო 2007-10-ად რო იყოფა თმები, ამ დროს ორგანიზმს აკლია სელენიუმი, ხვდებით? რომელსაც წარმოქმნის ქათამი და კონკრეტულად ქათმის კუჭი. ამავდროულად კიდევ ქათმის კუჭი და ზოგადად ქათამი გააჩნია თუთია ქათმის ორგანიზმში, მის შიდა ნაწლავებს გააჩნია თუთია, რომელიც ჩვენ ადამიანებს გვეხმარება სწორი ნაწლავის ფლორის და ფაუნის აღდგენაში. და ამ ბოლო დროს და ადრეც უფრო იყო, აი ჩემ ბავშვობაშიც, როდესაც რაღაცა ფულზე იყო აღებული, რო ქონდათ ფულით ესე ვთქვათ დიპლომები, და დღესაც ესე არის. დღეს მაგალითად არის დედიკოს და მამიკოს შვილებს აქვთ დამთავრებული ვითომ უნივერსიტეტები და რაღაც ისულელები. მე მაგალითად ცოტა თემიდან გადავხო, უცებ გეტყვით, რომ როდესაც მე სკოლაში ვსწავლობდი, ჩემს გარშემო, ჩემს დაბლა კლასი, მაღლა კლასი თუ ჩემი კლასელები დღეს ხომ სხვადასხვა ადგილზე მუშაობენ, თუ სხვადასხვა ზოგი ექიმია, ზოგი მასწავლებელია, ზოგი რა არის, ზოგი რა არის, ხო? მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, უბრალოდ ჩემი გამოცდილებიდან ვამბობ. ყველა ის ადამიანის 80% მე ჩემი თვალით რასაც უყურებდი, არაფრის მაგნისები არ იყვნენ დღემდე. უბრალოდ ზოგმა დაამთავრა ფული, ზოგმა დაამთავრა იქ ნაცნობობა, მამიკო, დედიკო, რაღაცა, ხო ხვდები? ზოგი ვიღაცის დედა, ვიღაცის საყვარელი, ვიღაცის რაღაცა, ესეთი რაღაცები იყო ადრე და დღესაც გრძელდება. და ამიტომ არის, რომ ბევრია სავადმყოფოები, მაგრამ განკურნება არ გაგვაჩნია, ხვდებით? აი როდესაც ამდენი სავადმყოფოა ლოგიკურად ვამბობ, ხვდებით? მაშინ უნდა იყოს პოტენციალი განკურნების. მაგ შემთხვევაში რატომ არის, რომ ამდენი სავადმყოფო გვაქვს, მაგრამ პირიქით პოტენციალი არის დაავადების დიდი? რატომ? იმიტომ რომ არასწორად არის დარგი მიდგომა ხალხის მიმართ და მიდგომა არის ფულის კეთებისთვის. ეს ჩვეულებრივი მომენტია, ჩალით არის საქართველო დახურული და მაგიტომ არის ეს ყველაფერი. და რაც შეეხება როგორი თემა არის, იცი, აი ისევ დაუბრუნდეთ ამ თემას, მაგალითად ვამბობ, ჩემს ბავშვობაში როგორი თემა, იცი, როდესაც ქათამს დავკლავდით,
ქათამს როდესაც დავკლავდით ხოლმე, ბებია აუცილებლად კუჭებს ინახავდა, მერე იმ კუჭს გააცლიდა იმას თავისი აპკი აქვს, რომელი აპკსაც გაახმობდა, დაფხვნიდა და გვინახავდა. როდესაც კუჭის მოქმედებაში პრობლემა ჰქონდა, რაღაცა ბოდიში და თხლად გავდიოდით, ან კუჭი გვეშლებოდა და რაღაცა კუჭი საშლა, ისე კი არა, რაი დაავადება როა, რაღაცა დისბაქტერიოზი, რაღაცა კოლიბაქტერიოზი, რაღაც პრობლემა რაც არის, ხვდებით? ამ შემთხვევაში შემდეგ ის ცხონებული ბებია ჩემი დაგვიფხვნიდა ხოლმე, კოვზე დაგვაყრიდა, ან რაღაც ყავის ჭიქა, რაღაც პატარა ჭიქები იყო ხოლმე, ახლა მაშინ ყავა არ იყო, ну рагаца патара чиха чайс патара ламбакებს თუ რაღაცებს ეძახდნენ ხოლმე. წყალში გაგვიხსნიდა და გვეტყოდა, რომ იცი რაბა დალიეთ შვილო, მაგდროს იყო ხოლმე, ვინც იცით, რომ აი კუჭი რომ ძალიან აგვეშლებოდა, პანტამს ხალი მოქონდა ბაბუას და ჩვენც ვეხმარებოდით და დავჩირავდით ხოლმე და ვინახავდით და ძალიან მაგარი საშუალება იყო. და რატომ მოვიტანე ეს ყველაფერი მე, რატომ მომაქვს, რომ ამ დალოცვილ ბუნებაში, აი ამ დალოცვილ სამყაროში არ არსებობს დაავადება, რომელსაც არ ქონდეს თავისი განკურნების წამალი, არ არსებობს ვირუსი, რომელიც ბუნებაში არ იყოს მისი შემცვლელი ანტივირუსი, არ არსებობს. ხვდებით? უბრალოდ ახლა ზოგად თემებს ვეხები და იმიტომ აქვს საუბარი. მაგალითისთვის ვამბობ, აი როდესაც არის ადამიანს თირკმელებში კენჭები აქვს, ხო? ამ შემთხვევაში ქათმის კუჭის აპკი არის ძალიან კარგი, მისი დაფხვნა, მიღება. თუ ვინმეს რაიმე გაინტერესებს უფრო დეტალებში, შემიძლია კომენტარში დოზებით, დოზაც დაგიწეროთ, დოზაც გითხრათ, რა როგორ არის, რანაირად არის, ხვდებით? ამასთან დაკავშირებით, უბრალოდ მე ვეხები ზოგად თემას, რამდენად სასარგებლო და მნიშვნელოვანია. როდესაც სახლში ყავს შერეული მეურნეობა, იქ ღორია, იქ ქათამია, იქ ძროხა, იქ ურდღელია, ხო ხვდებით? ერთმანეთის ჯაჭვში არის შეკრული და აი იმიტომ ამბობ, ახლა რაღაცებს მაგალითები მომყვას. ახლა ეს არის ჩემი პატარა ფერმა, მინი ფერმასავით, რაც კვერცხს დებენ, კვერცხის სასარგებლო. ახლა ჩემს ბავშვობაში, როდესაც დავკლავდით ხოლმე, ბებია ბუმბულით ძალიან მაგარ ბალიშებს აკეთებდა. ახლა არის რაღაც სინდიპონი თუ რაღაც ოხრობის ბალიში, ძალიან მაგარი იყო ქათმის ბუმბულის ბალიში და მოდაში იყო ძველა და ჟმზითებში იმებში აძლევდნენ ხოლმე, ხო ხვდებით? და უგზავნიდნენ ერთმანეთს, ცოტა ასაკიანი ხალხი, მე ასაკიანს ასთაჩემ თავს ასაკს უძახ, იმიტომ რომ არ ვარ ახლა სიტყვაზე 10, 20 და 30 წლის, ну უკვე ბევრი მაქვს ნანახი და გამოცდილი და ნაყურები, ხვდებით? ახლა აი როგორ არის, იცი, იმას რომ დავკლავდით, გავაშრობდი, აშრობდა ხოლმე ბებია ჩემი და რაღა გარეცხავდა, მოტენი და რაღაცა, ძალიან მაგარი იყო, ხვდებით? მაგალითისთვის ავიღოთ, აი როგორ არის, იცი, ბავშვებისთვის თუ აი ცოტა სუსტი იმუნიტეტი როდესაც ქონდა ბავშვებს მაგალითად და აი ადვილად რო ცივდებოდნენ, ახ დღესაც არის ბავშვები, რომელიც ადვილად ცივდებიან ან რაღაცა, მაგალითად ქათმის კუჭს მოუხარჩავდა, იმ აპკს მოაცლიდა და მოუხარჩავდა. ის აპკი კიდევ სხვა რამისთვის იყო და მაგარი, მოუხარჩავდა. თუ ახალგაზრდა ქათამია, მისი კუჭიც მოხარჩვა შესაძლებელი არის. დაახლოებით სადღაც 9:30 საათი 40 წუთი საკმარისი არის. თუ უკვე არის 2-3 წლის ქათამი, ამ შემთხვევაში მინიმუმ 1-2 საათი უნდა ხარშო, რომ თან დარბილდეს ქსოვილი, ცოტა სხვანაირი ქსოვილი. მე ძალიან მიყვარს ქათმის კუჭი, გიждდები, მე ძალიან მიყვარს. და შემდეგ იქიდან გამოსცემს ის ქათამი მისი იმ კუჭიდან, დაიწარმოიდგინე როგორი თემა იცი, ახლა აი რატო ვეხებით ამ კუჭს. თუ ვინმეს დაგიკლავთ ქათამი, ქათამს აი როგორი თემა იცი, როდესაც საყლაპავი მილი გააჩნია, საყლაპავი მილი, შემდეგ არის ჩიჩახვი. აი ჩიჩახვში უნდა ჩავიდეს და კუჭმა დაიწყოს, მანამდე ჯერ ისა აქვს, ანუ ერთგვარი რეზერვუარი აქვს, სადაც დაიწყებს, მოაგროვებს. რა შვები ბიჭო, რა დღეში ხარ, ეჯვინი სირცხვილე? მოაგროვებს და
აი მე ბევრჯერ მინახია და თქვენს რომ აი ძალიან ბევრი კენჭები და ზოგადად ქათამს უყვარს კენჭი და მე მომაქვს ხოლმე და ყვითელი ესე ვთქვათ სილას საჩხერის სილასაც უყრი რომ კენჭები რაღაც აი იმაში კვარცს შეიცავს თვითონ საჩხერის სილა კვარცია ახლა კვარცს ნუ ამახსნევინა თუ რამე გინდა დამიწერეთ და ახსნი იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემი ბავშვობა ჩემი მეგობრები იყვნენ ასაკიანი ადამიანები მე რომ მაგალითად ვიყავი 15 წლის 16 წლის 12 წლის ვამბობ ჩემი ასაკის ბავშვებთან რო ვიჯექი აი იმ ბავშვებს ან თოფი ეკავათ რაღაცა ის რა ხის თოფები იყო ხოლმე ბაბა ხო ხდები და ან რაღაც აი რაღაცა სისულელეები რომ რომელიც მე არ მიზიდვა და იმიტომ რომ უფრო მეტი მინდოდა მე და ასე მეგონა რომ აი მე მეუნებოდნენ ხოლმე რომ აი ეს არისო დაბერებული და ახალგაზრდავებული ადამიანი გამიგე ბავშვზე რომ იტყოდნენ რომ უბრალოდ აი უფრო ასაკიანებთან დიდებთან ბიჯექი ბირჟა იყო ხოლმე ძველად მოსოფლელში საღამოობით როცა ყველაფერი მოთავდებოდა ხოლმე და დავჯდებოდით დაჯდებოდნენ ეს მოხუცი ხალხი რაღაცას მოიკითხავდნენ რაღაცას იტყოდნენ ერთ-ერთი დიდი განხილვა იყო დიდი ბირჟა ასე თქვა დიდი ბირჟა ჩვენ სოფელში დღესაც არის შემორჩენილი ჩემს ახალგაზრდობაში მე ახალგაზრდებიც ვიკრიბებოდით ხოლმე ცოტა პატარა ბირჟას ვაკეთებდით და რაღაცა ახალაკიდან ჩამოსული სოფლიდან რაღაც და თამაშ რაღაცებს ვაკეთებდით არ ვიცი დღეს არის თუ არა ეგეთი რაღაცა აღარ ვიცი მაგრამ იქ აი მო ასაკიან ხალხთან იმ დროს როგორ არის იცი ხან ძველი დრო იყო ხან შუქი არ იყო ხან რაღაც ომიანობა რაღაცა და ამიტომ ტელევიზორს იშვიათად უფრო გარეთ ინფორმაცია რაღაცა და ბევრი ისეთ საინტერესო რაღაცებს უსმენდი ხოლმე ამ ასაკიანი ხალხისგან მაგალითად მე ვარ მომსწრე ისეთი ადამიანების რომლებიც დაბადებულები იყვნენ მაგალითად 1880-90-იან წლებში 1900-იან წლებში 1905 წელს 1900 ბაბუაჩემი იყო დაბადებული 1921 წელს ბაბუა ბებიაჩემის დედა იყო დაბადებული 1882 თუ 85 თვითონაც არ იცოდა და ჩვენც არ ვიცით 105 107 თუ 110 წელს იყო რომ გარდაიცვალა რა ხდებით ამიტომ იმ ხალხს იმდენი რაღაცა ქონდათ იმათ ნანახი უკვე ხვდებით რომ 1800 უკვე 80-იანი წლები 1900 და აი ბევრი სერიოზული საინტერესო თემები და აი ასეთ რაღაცებს გვიყვებოდნენ მაგალითად მამო ვის რა მაგარი მამალი არის აი მომწონს რა აი კიდე ერთი ორი მინდა კიდე ის მომეწონა ძალიან მაგარი მამალია კიდევ რა აი რა თემა მინდოდა რა რომ მეთქვა რომ როგორ არის იცი აი ძველი ხალხი აი შინაურ ცხოველებს მარტო საჭმლად არ უყურებდნენ და ზოგადად არ არის რომ დღეს ვარ მუცელს იქონავ და მარტო შეატენე რაღაცა პრემიქსი და აჭამი არ არის აი ახლა როგორი თემა ის იმას იყენებდნენ ბევრი რამისთვის მაგალითად ვამბობ აი ბებიაჩემი იტყოდა ხოლმე რომ ძალიან უკიდურეს ფორმაში როდესაც იქნებოდა ბრმანაწლავის პრობლემა უფრო 90-იანი 2000 წლებში ძალიან წავიდა ის პერიოდი იყო ახლა არ ვიცი როგორ ხდება მაგრამ ადრე იყო ესეთი მდგომარეობა რომ აი ისე უბრალოდ რომ მუცელი რომ აქტივებული ყო აი რაღაც შეიძლება კუჭი აგეშალა სიტყვას ბოდიში და რაღაცა პრობლემა ქონდა ეგრევე გაგაქანებდნენ სასწრაფოთი ხო ხდები სასტრაფოთი რა მაშინ იყო ის რა მანქანით მიგყავდა მაგრამ მე უფრო მე 2000 წლებში იყო მახსოვს რაღაცა ლუაზები იყო ხოლმე რა თორე ხა სასტრაფო მოვიტანე უცებ ანუ სავანტყუბოში როდესაც ადამიან თვითონ წაიყვანდი მიიყვანდი სავანტყუბოში იქ მუცელი გთქიოდა თუ არ გთქიოდა ეგრევე ერთი იცოდე ხოლმე ბრანაწლავის ამოჭრებს იო აი შეიძლება ადამიანი ისე მიეყვანა შიგნით და დაჟე მშობელსაც ვერ გაეგო რომ იმას ბრმანაწლავი ამოვაჭრეს აი შავ არ ტკივა გამიგე ვაფშე სხვა რაღაცა ტკივა და იყო ესეთი განუკითხაობა და აჭრიდან და აჭრიდან და მე ჩემი მეტყოდა ხოლმე რა როგორ არის იცი აი როდესაც მოხდებოდა ორგანიზმში
რაღაც დისბაქტერიოზი, კოლიბაქტერი, აი რაღაცა პრობლემა შეიქმნა, ხო, ბაქტერიული პრობლემა, ან შეიძლება რაღაცა ისეთი ბაქტერია შევიდა, ანუ ისეთი საკვები მიიღე, ან სიტყვაზე ცუდი გამჟავებული, ან რაღაცა. ორგანიზმს აქვს ბაქტერია, ფლორის და ფაუნის აღმდგენი ბაქტერია. როდესაც ორგანიზმი სარტყავს ეს რაღაცა ვირუსული ვირუსი, ეს ბაქტერიები გარბიან და თავს აფარებენ ბრმანაწლავი, არის ერთი პატარა მოკუნტული, ასე თქვით, პატარა გამოქვაბულში შეძრებიან, ხო ხვდებით? ახლა აი სიტყვაზე რო ავიღოთ, აი ეს არის ეს ტერიტორია, ტერიტორია და აქ არის მარტო ეს არის ძაღლის ადგილი, ხო? აი ახლა სიტყვაზე წამოვიდა წვიმა, ამ შემთხვევაში ვინც მოასწრო, აი ახლა აი აქ თუ ვინმე მოასწრო, შეძრება შიგნი და არ დასველდება. თუ ვინმე დასველდა ეს, ანუ ეს როგორი თემა, იცი? როდესაც დისფაქტ ბაქტერიოზი, ანუ როდესაც კუჭი ბოდიში, აი გლეხურ ენაზე ვისაუბრეთ, არ მინდა სამედიცინო ენა, როდესაც ადამიანს კუჭი აეშალა, რაღაცა ღებინება აქვს, რაღაც ბაღარათი აქვს, საშინელი მდგომარეობა აქვს, ანუ აი შეხედე, რომ ეს შუაგული არის ვითომ ბრმანაწლავი. ანუ დანარჩ ვინც მოასწრებს იმ ბრმანაწლავში შესვლას, ის ბაქტერია, რომელიც პასუხს აგებს კუჭნაწლავის სისტემაზე, მჟავიანობაზე, გამოყოფაზე და გადამუშავებაზე, სხვადასხვა სელენიუმის გამოყოფაზე, თუთის გამოყოფა, ძალიან ბევრი რაღაცების გამოყოფაზე, რაც სისხლსაც ესაჭიროება, ხვდებით? ის ბაქტერიები შეასრო იქ, ის არის თავშესაფარი. რამაც ვერ შეასრო, ეს არის, ანუ ეს ფაღარათი არის, ასე ვთქვათ, უცებრო დაგუბებული ჯამ, დაგუბებული და საგუბარი, ან რაღა კაშხალი რო უცებ გააღო და ახლა ის თევზი, ხო, რომელიც გარეთ არის, ან იქვე ახლოს არის, ეგრევე გაიხვეტავს და გამოაგარეთ, ხო ხვდები? ანუ ანალოგიური სიტუაცია იქნება, გაიხვეტავს და იმ შენ ფლორას და ფაუნას, რომელიც შეიძლება მთელი 5-10 წელი ზარდა შენს ორგანიზმში, ორგანიზმა სხვადასხვა ნატურალური საკვებით, წვენებით, ხილით, მურავით, ადრე იმდენი წვენები, ხილი, მურავი, აგაცები იყვნენ, ხვდებით? ცოტა ისეთი ნატურალური, ახლა სადღა არის? ანუ ამ ყველაფერს გაიხვეტა და თუ ვინმე მოასწრებდა იმაში შესვლას, მოასწრებდა თუ არა, და მერე უკვე ჭირდებოდა ფერმენტები. ახლა არის მაგალითად, ვისაც ბრმანაწლავი გაქვს ამოჭრილი, იმად გეცოდინებათ, რომ ასე ადვილად თუ და ფაღარათი ან რაიმე პრობლემა კუჭში გაგიჩნდათ, კუჭნაწლავში, ხო, ადვილად ვერ შეკრავთ, იმიტომ რომ რაღაც ფერმენტი უნდა დალიოთ, რაღაცა სხვადასხვა დასალევია მიკროფლორის აღმდგენი, რომ ესე არ არის სიტყვაზე, აი იყო ბისეპტოლი, ან ძველად იყო ხოლმე, ჩემ დროსაც აი შაქარწყალს გაურევდნენ, გადახანხლე, არა, არ გიშველი, ვერ გიშველის, ხვდებით? იმიტომ რომ ამისი პრობლემა ორგანიზმში არის, რომ ის ბაქტერია არ არის, ამიტომ შენ გინდა რაღაცა ფერმენტი, რაღაცა ბაქტერიები, რომლებიც ორგანიზმის ფლორა და ფაუნა ნელ-ნელა უნდა აღადგინოს. ამიტომ ის რატომ ამდენ გენიოსურ სიტყვას რატომ ამბობდი, რომ ქათმის შინაგან ორგანოს და მის კუჭს, კუჭის ნახარს, კუჭს შეწვავ, მოხარშავ, დაკეპავ, გაახმობ და ხმელა ჩასანსლავ, არაზროს არ კარგავს თავის ფუნქციას. ძალიან ბევრი რაღაცისთვის გამოიყენებოდა, ხო ხვდებით? კუჭნაწლავის სისტემაისთვის კუჭი თუ ვერ გამოყოფს მჟავას, ამ შემთხვევაში თქვენ ორგანიზმი ვერ გამუშავებს, ხვდებით? იმიტომ რომ მჟავა უნდა გამოიყოს, პირველი მჟავა, როდესაც ორგანიზმი საკვებს იღებს, პირველი გადამუშავება იწყება პირის ღრუ და ნერწყვი. ნერწყვში ივლება ის საკვები და ნერწყვის არის პირველი გადამამუშავებელი, რომელიც კუჭს აწვდის, კუჭი ამატებს თავის მჟავას და მთელი სისტემები. ახლა მე გავყვებით თემაზე, თუ გაინტერესებ დავჯდებით და ჩემ სხვანაირად მაქვს ეს ყველაფერი ნასწავლი, ნუ გვიხსნით და სხვა მეტი კი არაფერი დავჯდებოდი და ისე საინტერესო რაღაცებს. აი მე ხო გიყვები და რაღაცა ხო გაინტერესებ, აი ისე საინტერესო, აი ტვინში გიდებდა, ხვდებით? აი ჩათვალე, რომ ძველად რო იყო ხოლმე, რომ რაღაცა ცოდნას მაგალითად რაღაცა ისინი იყო ხოლმე, რომ იგავები და რაღაცეები, რა ხო, არაკები და რაღაც ლეგენდები, თქმულებები, თხზულებები, რაღაცა ისე საინტერესოდ გადმოცემდა ამ ყველაფერს, რომ ძალიან საინტერესო იყო, ხვდებით? ამიტომ ამაგიტომ არის ეს ყველაფერი დღეს დაკარგული და დღეს კიდევ ამბობ, მედიცინას
Ara, ai record medicina ze kiara elementarul ghorze vambob kurdghelze vai ghors ro raime probleme ekneba egreve egreve antibiotiks antibiotiks unishnaven egreve davaies ar aris ra me maqs khvanairi mitkoma od gavar khan balakhs moukharchav kholme magalitat khan ras khan ras da magra mes kuchi kide vambob khatmis kuchi misi gareta kani ძალიან მნიშვნელოვანია როგორც კანისთვის, როგორც ფჩხილისთვის, როგორც თმისთვის, ისე ფარისებრი ჯირყვილისთვის, აი ჩიყვს რომ ეძახიან და არა მარტო ჩიყვი, მარტო ფარისებრი ჯირყვალი, მარტო ყელში კი არ არის, მარტო ჯირყვალის ყელის ჯირყვალზე, არამედ ის ჯირყვლები გაგვაჩნია ჩვენ საზართულთან, საზართულთან გაგვაჩნია ჩვენ იღლიებში, აი და ამიტომ ამ ყველაფერს ეხმარება, იმიტომ რომ იქ ისეთი ნივთიერება წეღან რატომ მოვიტანე საუბარი, აი კუჩში, ქათმის კუჩში რო გახსნათ, იმდენი ქვა ღორღს კენჭს, რიყის ქვას ნახავთ ძმაო, მაგრამ იმ რიყის ქვას რას უშვება, იცი? აი როგორც ნაცარი ისე ანადგურებს. ხვდებით, აი ყველაფერს გადაიმუშა, გამოიმუშავებს ქათამი. ქათამი არ გეგონოთ, რომ ეს მარტო ბუმბულს გაძლევს, მარტო კარგი ხორცი აქვს ვიღაცას მოგწონთ თქვენ, რა აი თეთრი ხორცი მოწონთ ვიღაცას, ხვდებით? რა ასამო, ქათამი ყველაფერი კარგია, მაგრამ მე მაგალითად თეთრი ხორცი არ მომწონს, მე პირადად. ხვდებით? ახლა ყველა სხვადასხვა რაღაცა მოწონს. მე ქათამში პირველი რაც მომწონს, ეს არის კუჭი, კუჭის ნახარში, ძალიან მაგარია იმუნური სისტემისთვის. აღარ მომყვები ძალიან ბევრი რამისთვის. იმისი აპკი აუცილებლად სახში იყოლიეთ ქათმები, მარა იქ რაღაცა ბაზარში ناقედი ქათმები და კუჭები კი არა, იმიტომ რომ ისინი იმათთან არც თუთია იქნება, არც სელენიუმი იქნება, არც მაგნიუმი, არც ძალიან ბევრი სხვა ვიტამინები გააჩნია და ბევრი სხვა მინერალებიც აქვს ქათამს, მაგრამ დამიჯერეთ, ის არის გათვლილი სწრაფზრდაზე, სწრაფზრდა, იცი რას ქვია, რომ დაახლოებით 60 თვეში რომ უკვე დასაკლავები აქვს, ხვდებით? 60 თვეში, 5 თვეში. არა, ახლა ამას რო უყურებ, ზოგი 1 წლის არის, ზოგი 2 წლის არის. ხა შენთვის რო გინდა, შენთვის, იმიტომ ამ ყავდეს 20, 30, 50. ნამიგე 100 ფთა. საგმარისია. ცოტა მეც ჭამს ქათამი ზოგადად. არის ხრაპავი კი, ძალიან ბევრს ჭამს. მაგრამ არანაირი პრობლემა არ არის ის, როდესაც შენთვის მოგებისთვის დამიჯერეთ. ახლა აი ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნებით, რომ აი ქათამი გაყიდე, ქათამი გაყიდე. ახლა 10 ლარად და 20 ლარად, 20 ლარად კი, რომ 50 ლარად არ გავყიდი დედალს, რატომ? იცი რომ იმ დედალს ძალიან მაგარი კვერცხი მოაქვს. იმ დედალს მოაქვს ჩემთვის ხორცი, ბუმბული, რაღაცეებს ცოტა თუ რაღაცეები არის, ხმარობ ხოლმე მეც შიდა და შიგ ბალიშს და თუ მომეწონა ბუმბული და კაი ბუმბული იყო, ვაგროვებ და ბალიშს ტენი ვაკეთებ ხოლმე და ხო გეუნე მისი შინაგანი, აი მისი კუჭით წაი ფაფაღარათი როდესაც გაქვს, აი უმაგრესი რაღაცა, ხვდებით? თირკმელების პრობლემა გინდა, ფარისებრი ჯირყვალი გინდა, ანემიის დროს, გულსის ზარდთა სისტემის დროს, იმიტომ რომ სისხლში ჩვენ რამოდენიმე ფერმენტი ესაჭიროება სისხლს, ზოგადად სისხლი შემადგენლობაში, როდესაც არის, რა თქმა უნდა, წყალიც უნდა, ჟანგბადიც უნდა, ბევრი ფერმენტი, მინერალი, რაღაცა, ერთ-ერთი მათგანი არის ქათმის კუჭისგან და ქათმის შიგნეულობისგან, ხვდებით? აი როდესაც ადრე იყო ხოლმე, რომ შიგნეულობას გული, გულში, გულღვიძლი, მაგალითად კუჭი, ეს შიგნეულობას არასდროს არ ხარშავდნენ ქათამ ხორცთან ერთად, არასდროს არ იხარშებოდა. თან პლუს, იმიტომ რომ ქათმის კუჭის მოხარშვა უფრო დიდი ხანი უნდება, მაგალითისთვის ვამო, ვიდრე ხორცის. ახლა ჩემთან გაქვთ ნასწავლი, რომ აი თუ ბებერი არის ხორცი, ქათამი ცოტა კაი ჭაჭა ან араყი, კაი მაგარი სპირტი დაალევინეთ, დაკალით ან ერთი სუფრის კოვზი ხარშვის დროს ჩაასხით და ხორცს ადვილად მოხარშავთ. რავი, ნელ-ნელა გაგვიგზელდა, მე მგონი რაღაცებს ვისაუბრეთ, რავი, ბევრი რაღაცა მინდოდა მე თქვა და მინდა უბრალოდ ეს ზოგადებს, ზოგადად შევეხე იმას, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ქათამი და აი მნიშვნელოვანი რა არის, იცი? მნიშვნელოვანი არის
მხოლოდ მოგებაზე კი არ უნდა იყო ორიენტირებული, არი ახლა გავყიდე და არა. უბრალოდ ქათმისთვის ყველაზე ძვირფასი მარცვლეული ქათამში. აი ესმინოდა ეს დამავიწყდა, მავიწყდებოდა რომ რამოდენიმე მკითხეთ კიდე რომ აი როგორ ცოტა მოთბა და ქათამ როცა უკვე ცოტა სიცივები იყო, ქათამს აძლევდით ქერს, ქერს ქერი ეძლევა ქათამს და ის როგორი თემა იცი იმას იზავს აი კვერცხსდეებს. ხვდებით? მაგრამ როდესაც მაგალითად დავიღოთ რომ როდესაც უკვე გამოთბა, ახლა მაგალითად გამოთბა, თბილი ამინდებია და ამ შემთხვევაში ახლა უკვე ამაზე აღარ შეიძლება ქერის მიცემა, იმიტომ რომ ამაგ დროს სიმხურვალე, ანუ მისი ტემპერატურის სიმხურვალე უფრო მეტად დაიწყებს გახურებას და ის უკვე ის უფრო კვერცხის დებაზე კი აღარ გადავა, მერე იფიქრებს მალე მოკრუხებაზე. ხვდებით? ამ შემთხვევაში ზამთარში ყინვაში შეიძლება ქერიც გაურიოთ, მაგრამ ზოგადად ქათმის საჭმელი ძირითადი საჭმელი არის სიმინდი. აი სიმინდი არის ქათმისთვის ყველაზე ძვირფასი, თუ გინდა რომ ის სასარგებლო ნივთიერება სიმინდისგან მან დაგიმზადოს და მიიღოს. პირველი არის სიმინდი, მეორე არის ხორბალი, მესამე არის ქერი. მაგრამ ქერი უკვე ახლა ცოტა გათბა და არ გირჩევდით, ზოგადად არ არის რეკომენდირებული უკვე ამ დროს ქერის მიცემა. რა თქმა უნდა, ახლა მარტია, თბილი ამინდებია და უკვე აღარ არის. უფრო ქერი, ქერს უფრო ვაძლევდით და ვაძლევთ დაახლოებით აი ნოემბერი, ოქტომბერი ცოტა ცივია უკვე, ოქტომბრის მეორე ნახევარი, ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი და თებერვალი. მაგრამ მარტო ქერი ცოდვა. აუცილებლად სიმინდი უნდა გქონდეს ხოლმე შიდა და შიგ. აი ახლა მაგალითად სიმინდი უნდა მეცი. ახლა მე მაგალითად ამას აი ზოგიერთებს რომ შეამჩნი, აი თავზე თეთრ წიწკლებსაც დაინახავთ, აი ახლა აი ავიღოთ ეს ამას, რომ იმებს ვაძლევა, ვაძლევ ყურა. შეხედე თეთრი წიწკლები, ხო არის? ეს იცი რა არის? სინამდვილეში ესენი რამოდენიმეს აქვს. რომ აი სამგორიდან ლურჯ მეშოკოპში საჭმელი მომაქვს, ცოტა სიმიც, ხორბალს, ცოტა შვრიამა კიდე დარჩენილი, მაინც რა არის შენი მოყვანილს ბარაკა აქ რა იმდა ლოცვის. ცოტა შვრიას, სიმიც ამას აურევ, ცოტას 1-2-3 კრუჩკას თავიდან იმით ვდგავდი ხოლმე, აი ამით ჩავდგავდი. ხვდებით? ამით ჩავდგავდი, მაგრამ დრო და დრო ამასაც უდგავ, შიგნით ფქვილი ჩაყრილს, დრო და დრო. მაგრამ მე რა ვქენით ერთმანეთში ურევ მარცვალს, ფქვილს, იმას ცოტა ოდნე ვანტენიანებ, შვრიას ზოგადად არ გიჟდებიან, არ ჭამენ და იმასთან ერთად არეულს უკვე გიჟდებიან და შვრია ძალიან კარგია, ისე რომ დაუყარო აზრი არ აქვს. ნუ როცა შენი გაქვს, თორე ახლა შვრია ლანახევა ლარი და 60 ლამის ორი ლარიღეს მე მგონი, როცა შენი გაქვს მაგ შემთხვევაში არის კარგი. და ჭამენ და მაგ დროს როდესაც უყრი ხოლმე, ხან თავზე დაეყრებათ, ხან რაღაცა, ხან რომ მერე ხან დაუყრი ხოლმე გვერდებზეც იმაზე და იმეშვებიან. კარგი, ეს არის მეგობრებო, რაც მინდოდა მე მეთქვა. იმედი მაქვს საინტერესო იქნება, ნუ ჩემი გამოცდილება მე არ მომა რაღაცა, აი ბევრი შემეძლო კიდე მეთქვა იმ დაავადებებზე, იმაზე უბრალოდ დრო მიდის, ხვდებით? ამიტომ არ გვინდა რომ გაგვიგზელდეს და კიდევ და კიდევ შევეხებით ძალიან საინტერესო თემებს ქათამთან დაკავშირებით. თუ რაღაცა არის კომენტარში დოზას დაუწერ მაგალითად, როგორ მივიღოთ კონკრეტულად რომელიმე დეტალზე, აი თუნდაც თირკმელებში როდესაც კენჭი გაქვს მაგალითად, აი დაუწერ მე რა რამდენი რა უნდა მოაგროვოთ, რამდენი რა უნდა გააკეთოთ, რომ თუ სიტყვა დიდი კენჭი არის, იმასაც ნელ-ნელა დედას უტირებს, გამიგე? დაშლის ჩვეულებრივად ლამაზად. კარგად, შეიძლება ორი კურსი ან სამი კურსი გაიმეორო უპრობლემოდ თირკმელებში, უპრობლემოდ დაშლის კენჭს, უპრობლემოდ. და მაგისი რა როგორ ქნა დოზებსაც დაგიწერთ კომენტარში, რომ არ დაგა მე რა ვიღაცა 9 ჯერ არ დამკითხოს, აი როგორ არის, რაფერ არის, რანაირად არის. და კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობები, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან, დიდი მადლობა. კიდე მომო ძალიან მომეწონა მე და მომწონს ბაქტერია და ამას არ უნდა დიდი, აი 30 სანტიმეტრი მაგთა ჯიგრულად ყოფნის და კარგია და აღარ ჭირდება, აღარ დასუთავება საქათმეს არაფერს, იდეალურად არის ყველაფერი.
ხდებით, ვერ ერთ საფეკალურ მასას ვერ ნახავთ, ვერც გარეთ ვერ ჩიგნით. თუ ცოტა საკაც უყრი ხოლმე ნახერხს. Tu verras, n'a pas de bactéries, zogi, qui te de la gamotan, le garretta, rave, jigrula, termodit, moda, n'a pas de katamchi, tu comptes pecalur massas, n'a pas de ik, qui va tonne, ik n'a pas de chignet, imas was subta, chignet, gamo hota holmetore, ik geleva, at centimètre, zeiko, telizam, tari, ravishes, sulu, gamo hota, sauce, iko, ikauro, chignet, garret, ikit, gamoritz hulitema. Argit, abo, didi madloba, rom hart. Ჩვენთან ძალიან დიდი მადლობა, იმედი მაქვს საინტერესო იყო, კარგი იყო და იმედი მაქვს მოსაწონი იყო. Დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან, დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.